ოპა, რაღაც სხვა ხედიდან ვარ დღეს, ხო? ეს ოპა უკვე აჩემებული გაქვს, ხო? დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. უკვე სტუმრის ბლოკის დრო დადგა და ძალიან საინტერესო სტუმარი გვყავს პირდაპირ ეთერში. ჩვენთან მოწვეულია ნინა სუბლატი, რომელიც საქართველოს წარადგენს 2015 წლის ევროვიზიის საერთაშორისო კონკურსზე, რომელიც გაიმართება 19 და 21 და 23-ში. 23 ნახევარფინალები და ფინალები იქნება და ნახევარფინალები და ფინალები და მე დარწმუნებული ვარ, რომ ფინალში ვიხილავთ ჩვენს ქართველ კონკურსანტს. მე დარწმუნებული ვარ, რომ გაიმარჯვებს საერთოდ. ის საქართველოს კონკურსის გამარჯვებულია, რომელიც საერთაშორისო ჟიურიმ და ევროვიზიის ეგრეთ წოდებულმა გუნდმა, ქართულმა გუნდმა და მაყურებელმა შეარჩია. დილამშვიდობისა, ნინა. დილამშვიდობისა. კარგად, თქვენ როგორ ხართ? მოდი ახლა შენ აგვიგითხარ, იცი, აუღებელი ციხესიმაგრე არის ქართველებისთვის ევროვიზია, იმიტომ რომ ჯერჯერობით ვერ მოვიგეთ. თუმცა ბევრი ღირსეული მონაწილე ყოლია საქართველოსთან გაშვებული, მაგრამ მაინც ვერ ხერხებენ რომ გაიმარჯვონ და შენ გითხარი ხარ როგორ შემართებით მიდიხარ და როგორ აპირებ რომ წარადგინო შენი თავი წვერის მიმაგრებას ხო არ აპირებ. არა, ჯერჯერობით არ მაქვს წვერი გეგმაში. შემართებით რა თქმა უნდა მივდივარ და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ყველაფერი ისე იქნება როგორც როგორც წარმომიდგენია, მაგრამ გამარჯვება ძალიან რთული თემა, იმიტომ რომ არ არის აქ დამოკიდებული მხოლოდ მუსიკალურ ნომერზე, მომღერალზე როგორ მღერი და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი ისეთი ელემენტია, რომელიც შენ თვითონაც არ იცი რეალურად რა მოგეთხოვება და ამიტომ რადგანაც ეს არაადეკვატური შეიძლება ითქვას ამ პროექტზე არ ვიცი ნამდვილად რა მოხდება, მაგრამ იმედი მაქვს რომ კარგ ადგილს ავიღებთ და ფინალამდეც მივაღწევთ. კიდევ ერთხელ რომ ვუთხრათ მაყურებელს, საერთოდ რატომ გადაწყვიტეთ რომ აი ევროვიზიის კონკურსში, ქართულ კონკურსში მიგეღო მონაწილეობა, რამდენ მუსიკოსთან იბრძოდი იმისთვის რომ საქართველოს წარგედგინა და როგორ მოხდა უკვე შენი არჩევა რის საფუძველზე და რა შემართებით მიდიხარ ევროვიზიაზე, ამის შესახებ უკვე ისაუბრე, უკვე გამარჯვებულმა. ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, ალბათ 1 წლის განმავლობაში მომდიოდა ყოველ დღე მესიჯები, რომ მიიღე მონაწილეობა, მიიღე, ძალიან მინდა რომ შენ წახვიდე, იქნებ გაგვიმართლოს და ასე შემდეგ და რაღაც ბოლო დღე იყო რომ გადავწყვიტე რომ მოდი იქნებ ცადო და დავჭიქი დავწერე დაახლოებით 5 საათში სიმღერა გავაგზავნე ფაქტიურად 1 საათი იყო დარჩენილი უკვე დასრულებამდე მიღების საბუთების და რაღაცნაირად გამიმართლა მოხდი ხუთეულში. მერე იყო უკვე შესარჩევი ტური 2 კვირის განმავლობაში მაყურებელს ქონდა შესაძლებლობა რომ დაემესჯებინა დაერეკა დაერჩია მისი ფავორიტი და შესაბამისად გამოავლინეს უკვე უცხოურმა ჟიურიმ და მაყურებელმა ერთად ერთობლივი გემოვნებით. კი, ერთობლივი გადაწყვეტილება. და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ სიმღერა თავად ნინას ეკუთვნის, Warrior ესე ქვია, ხო? რომელსაც ევროვიზიაზე თქვენ წარადგენთ და შესაბამისად თქვენო წარადგენთ საქართველოს და მოდი ვაჩვენოთ მაყურებელს ნაწყვეტი მელოდია, რომელიც ძალიან აინტერესებს და რამდენიმე წამში დავბრუნდებით. Oxymetic, we're gonna get up and see.
და ევროვიზიას უკან ვაგრძელებთ სიმღერას. საქართველოს ევროვიზიის კონკურსზე წარადგენს საზოგადოებრივი მაუწყებელი და ამ გუნდის უკვე წევრები ჩვენთან სტუმრად სტუდიაში მოვლენ მას შემდეგ, რაც უფრო მეტი დეტალი გახდება ცნობილი. ეს არის საკონკურსო ვიდეო, ხოლო როგორი იქნება თავად კონკურსის ნომერი, ვის სამოსიგეცმება თუ ვის მიცეკვებს ჩვენს უკან ბექებში, როგორი იქნება ზოგადად გამოსახულობის ფორმა, როგორი იქნება, ჯერჯერობით უცნობია, ამის შესახებ გუნდი რა თქმა უნდა მუშაობს და მათ არ სურთ წინასწარ ასეთ თემებზე საუბარი. თუმცა ნინა, ხო, ჩვენ ვახსენეთ წვერი და ეს იმიტომ რომ კონჩიტა ვირსმა გაიმარჯვა წინა ევროვიზიაზე და ძალიან დიდი ამბავი გამოიწვია თვითონ სოფლიოში, იმიტომ რომ ხო თავისი ეპატაჟურობით და მთელი ამბავი და საინტერესოა, რამდენად მნიშვნელოვანია ეპატაჟი, ხო, ეპატაჟი უფრო მნიშვნელოვანი თუ ვოკალი და მე ეპატაჟი. აი, რით არის ეს კონკურსი შენთვის საინტერესო როგორც მუსიკოსისთვის? შენ თვითონ თუ აპირებ რამე ეპატაჟურის, და მithonეს ვიცით რომ ეპატაჟი შენთვის ისეთი უცხოს არ არის. იცი რა არის, ეპატაჟი უფრო ისეთია ხმამაღალი ნათქვამია. მე ვიტყოდი უფრო რაღაც თემა იყო ეს კონჩიტაც და ზოგადად ევროვიზიის გამარჯვებულებიც ალბათ. მე სამწუხაროდ ძალიან დიდი ხანი არ ვოდევნებ ამ კონკურს თვალყურს, მაგრამ ეს ბოლო პერიოდი და რა თქმა უნდა კონჩიტას მერე უფრო რაღაცა თემატურს თუ წარადგენ უკეთესია შენთვის და ჩემთვის საინტერესო იმითია რომ რა თქმა უნდა ძალიან მინდა რომ საქართველო კარგად წარსდგეს პირველ რიგში ამიტომ და ყველანაირად ვეცდები რომ ჩემი ძალების მაქსიმუმი ჩავდო ამ საქმეში და იმედი მაქვს წარმატებას მოუტან ჩემ ქვეყანას და მეორე იმიტომ არის საინტერესო რომ მთელ ევროპას უჩვენებ შენ თავს შენ შემოქმედებას და ჩემთვის ეს უფრო ისეთია რა გაორმაგებულად მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ჩემ საკუთარ სიმღერას წარმოადგენ და არა ვთქვათ ვინმე სხვის დაწერას და ეს უფრო ადრენალინია და ძალიან მიხარია რომ სხვათა შორის პირველად საქართველოს ისტორიაში ევროვიზიის განმავლობაში მოხდა ისე რომ პირველი პრეცედენტია რომ ძალიან მოწონთ ევროპელებს ეს სიმღერა და ძალიან დადებითი გამოხმაურება აქვს თითქმის ყველგან. თან თემა არის ის რომ ერთ-ერთ წარმომადგენელს მალტის წარმომადგენელს აქვს სიმღერა დაწერილი რომელსაც იგივე სახელწოდება ჰქვია და ამიტომაც ამანაც რაღაც ხმაური გამოიწვია. მაგრამ ბევრია კონკურენცია ამან კონკურენცია და მე სიამოვნებით აღნიშნავ რომ მთელი მსოფლიო მხარს უჭერს საქართველოს ამ სიმღერას და არა მალტას და ესეც რაღაცნაირად ისეთია რომ ბრძოლური შემართება იქნება ევროვიზიაზე. ევროვიზიაზე 2014 წელს წარდგენილი იყო ისეთი დონის ჯგუფი, როგორიც არის მაგალითად შინი და მარიკო ებრალიძე, რომელიც არის არაჩვეულებრივი მომღერალი, მაგრამ მათ ისეთი წარმატება არ ხვდათ წილად, როგორცაც დავუშვათ საქართველოში ჩვენ ველოდით. აი, როგორ ფიქრობ, რატომ ხდება ხშირად ისე რომ რა ხდება ხოლმე ამის მიზეზი, რაღაცა გარკვეული პოლიტიკური შეხედულებები თუ ისე ის ეპატაჟური თემა, რომელიც მსოფლიოს ასე აინტერესებს, იცით ალბათ რომ კონჩიტას გამარჯვების შემდეგ ეს ადამიანი პან კი მუნს და ძალიან ბევრ მსოფლიო ლიდერსაც კი შეხვდა. ანუ არის თუ არა მსოფლიო მოვლენები და გარკვეულწილად გარემო დამოკიდებული იმაზე, რომ უბრალოდ თქვენი შედეგები დამოკიდებული იმაზე, რაც გარშემო ხდება. ანუ ამის რა თქმა უნდა, ამაზეც დამოკიდებულია, იმიტომ რომ რაღაცნაირად ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ხდება და ყველაზე ძვირიანი რაც ხდება, ეს არის ევროვიზია მთელ ევროპაში და ყველანაირ ტექნიკურად თუ არ ვიცი ნებისმიერი სახით მთელი ეს ძვირფასეულობა არის ამ დღეს ამ სამი დღის განმავლობაში თავმოყრილი ერთ ადგილას და რა თქმა უნდა კარგია თუ რაღაცა ისეთ თემას წარადგენ რომელიც მე მთელი წელი 2 წელი არ ვიცი ძალიან დიდი ხანი იქნება სასაუბრო და კონჩიტაც რა თქმა უნდა ასეთი რაღაცა იყო შინი თქვათ იმის მიუხედავად კი რა თქმა უნდა და ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ ის არის გამართლებაზეა რა ეს თემა იყო იმ მომენტში აქტუალური და კონჩიტა დააგვირგვინა რა ასე ვთქვათ არ ვიცი შინმარითი დააგვირგვინა არ ვიცი თუმცა მართლა ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი ჯგუფია არ არის ალბათ საევროვიზიო ფორმატი რა მეც იქიდან გამომდინარე რომ რაღაც ამ ჟანრში არ მუშაობ საერთოდ და აბსოლუტურად განსხვავებულ რაღაცას ვქნი ევროვიზიის გარეთ მაინც ვეცადე რომ მოვრგებულიყავი ამ ფორმას და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ვფიქრობ არა ნუ შედეგებიდან გამომდინარე გაამართლა მართლა ამ გათვლებმა და არ ვიცი იმედია რაღაცა თემები მაქვს ჩამოყალიბებული რაზეც უნდა იყოს ეს მთელი პერფორმანსი და ასე შემდეგ მაგრამ ისეთია რა ცოტა ადრეა ჯერ მაგაზე სასაუბროთ იმედი მაქვს რომ გაამართლა ცოტა დამეთანხმება ალბათ რომ არაჩვეულებრივად გამოიყურება ნინა და გადაემ ვოკალური მონაცემებისა და იმ სიმღერისა რომელსაც წარადგენს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ხოლმე ვიზუალს და საკუთარი თავის წარმოჩენას და აი ხარ თუ არა დაუშვათ მზად იმისთვის თუ პროდიუსერები გადაწყვეტენ რომ შენ
გარკვეულწილად ძალიან ესეთი როგორ ვთქვათ, ხმამაღალი განაცხადი გააკეთა, შეიძლება ზუსტად ისეთი კაბა, როგორსაც გეტყვიან, აი წაყვები თუ არა გუნდს იმაში, რომ აი ის სათქმელი, რამაც შეიძლება მაყურებლის და მთელი ევროპის აღფრთოვანება გამოიწვიოს, ყველა ასპექტით შეასრულო. იცი რა არის? დიდი ხანია არ მოღვაწეობ, მაგრამ ამ ჩემი მოღვაწეობის პერიოდში რაღაცნაირად ისე მოვედი, რომ არც ერთი მცდარი ნაბიჯი არ მქონია. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ბევრს ვფიქრობ და როცა რაღაცას ვაკეთებ, ყოველთვის წარმატებული გამოდგება ხოლმე და ამაზეც რა თქმა უნდა ბევრი მაქვს ნაფიქრი, დაახლოებით ვიცი რა უნდა იყოს და რა თქმა უნდა ყველანაირად ვეცდები, რომ ეს ჩემი იდეები გავიტანო. რა თქმა უნდა აზრებს გავითვალისწინებ და აბსოლუტურად შეკრული გუნდი იქნება და შეკრულად ვიმუშავებ და ყველა ერთმანეთს მოусმენთ, მაგრამ ისე არ მოხდება, რომ თქვათ, შენ ეს ჩაიცვი, მე ეს ჩავიცვი და წავედი და ჩავიცვი და რაღაც არაადეკვატური არ აღმოჩნდება ეს ყველაფერი. ხო, შეათანხმოთ. რა თქმა უნდა, კი. დინა, შენ ახსენე და რა თქმა უნდა შევეხოთ კიდევაც ევროვიზიის გარდა შენი შემოქმედება, ანუ სხვა რაღაცას ქმნის საერთოდ და გამოუშვი ალბომი ბრავო რეკორდსთან ერთად დეერთობი ნინას და ძალიან საამაყო ამ არხისთვის ის, რომ ნინას ეს მუსიკალური წარმატება და კაიერ Georgian Dream სტუდიაში დაიწყო. ამ გზადაც მოგვიყევით Georgian Dream სტუდიაში პირველი ნაფეხურები და შენ მომავალ ალბომზეც მოგვიყევი, რომელზეც ალბათ მუშაობ და აპირებ რომ გამოვიდე. შემდეგ იყო სხვა სატელევიზიო პროექტიც, ამის გამოტოვებაც არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს ნინას კარიერაში ერთ-ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია. მოკლედ მოგვიყევით როგორ მოხვედით იქამდე, რომ საქართველოს წარადგენთ ამ კონკურსს. ნუ ხო, პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ აქედან დაიწყო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ძალიან დიდი გამოცდილება მომცა Georgian Dream Studio-მ. ეს იყო ერთწლიანი პროგრამა, რომელიც არ ვიცი სიმართლე რო გითხრათ, რას ემსახურებოდა, მაგრამ ფაქტია, რომ ძალიან კარგი გამოცდილება მოგვცა სახეზე, მაგალითად, ჩემიდან უცა ბუზალაძის მოღვაწეობით ეს ყველაფერი. თუ არ ვწდები, უცხოელი კონსულტანტები, ვოკალის პედაგოგები, ცეკვის პედაგოგები, ეს ყველაფერი ერთად იყო მოქცეული ამ სასწავლო კურსში. ყველაფერი მართლა ძალიან უმაღლესი დონის და არ ვიცი არაჩვეულებრივ პროფესიონალ ადამიანებთან მუშაობდით მთელი წლის განმავლობაში. იყო ძალიან დატვირთული გრაფიკი და ალბათ ამან გამოგვიმუშავა ის უნარჩვევები, რომლებიც ხელს გვიწყობს, რომ რაღაც გარკვეულ წარმატებას მივაღწიოთ ჩვენ ცხოვრებაში და ეს იყო რაღაც პირველი ძალიან დიდი საფეხური, რომელიც მართლა არ ვიცი, ჩემთვის პირადად სულ მნიშვნელოვნად დარჩება, იმიტომ რომ არა კი, აბსოლუტურად გეთანხმები, რომ არა ეს ყველაფერი ალბათ ცოტა სხვანაირად წარიმართებოდა ჩემი, არ ვიცი, კარიერული წინსვლების და ალბათ ესეთი გრანდიოზული არ იქნებოდა. შემდეგ ნუ რაღაც პერიოდის განმავლობაში ფიქრობდი მიმეღო თუ არა რაღაც პროექტში მონაწილეობა, იმიტომ რომ მინდოდა რაღაც უფრო არ ვიცი, ალბათ რაღაც საზოგადოებასთან მინდოდა კონტაქტი და მინდოდა რომ ჩემი მუსიკა უფრო მეც ცოდნო და ასე შემდეგ და გადავწყვიტე მიმეღო მონაწილეობა საქართველოს ვარსკვლავში, რომელიც ასევე წარმატებულად დასრულდა ჩემთვის და შემდეგ ერთი წლის განმავლობაში ისე ვიფიქრე მიმეღო თუ არა ევროვიზიაზე მონაწილეობა, მივიღე და აქაც გამიმართლებ და იმედია იქაც გამიმართლებს, არ ვიცი. და ამასობაში მუშაობ შენს მუსიკალურ ალბომზე, რომელსაც ძალიან მაღალი დონის ხმის ჩამწერი სტუდია Bravo Records. კი და მე მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერით ძალიან დიდი მადლობა გადავხადო Bravo Records, იმიტომ რომ ძალიან დამეხმარა სწორედ ამ ევროვიზიის სიმღერის დაბალანსებაში და იმედია კიდევ შემიწყობთ ხელს და ჩემ ალბომზეც ვითანამშრომლე Bravo-სთან, ეს იყო მოგებული პრიზი და ვფიქრობ, რომ არ ვიცი, პირველი ესეთი ძალიან თანამედროვე ქართული ალბომი გამოვიდა, რომელმაც მართლა გაამართლა, გამოვიდა რა ვიცი, დაახლოებით 5-6 თვეში და გახდა ყველაზე წარმატებული ქართული ალბომი, იყო ყველაზე გაყიდვადი და რაღაც თვეების განმავლობაში სინგლები იყვნენ პირველ ადგილზე გაყიდვებში და ძალიან ბევრს მოწონს მოკლედ ეს ალბომი. მეორე ალბომზე უკვე გადავწყვიტე, რომ ჩემს საკუთარ სტუდიაში მემუშავა. საერთოდ სხვა ჟანრია, არ არის ესეთი კომერციული როგორც პირველი, მაგრამ მაინც დიდი მოლოდინი აქვს და ძალიან უყვართ ამ მეორე ალბომის სიმღერებიც. ამასობაში სწავლობ კონსერვატორიაში. ამასობაში მანდაცვა კი. რა სპეციალობის სწავლობ? მუსიკის ტექნოლოგია. ამასობაში ნაპოვნი გაქვთ თქვენი ჟანრიც, ეს არის ფსიქოდელიური მიმართულების მუსიკა, მაგრამ უფრო დაწვრილებით რომ უთხრათ მაყურებელს. გასაგებია რომ მუსიკოსმა შეიძლება ყველა ჟანრში მოსინჯოს თავი და კონკურსიდან გამომდინარე თქვენ შეიძლება უფრო სახალხო სიმღერა შეარჩიოთ, მაგრამ რა არის ის სფერო, ის ნიშა, სადაც თქვენ აპირებთ რომ მოღვაწეობა გააგრძელოთ? და საერთოდ ძალიან არ მომწონს ეს რაღაცა განსაზღვრა ჟანრი. არა,
ეგრე ვერ ვიტყვი. არ მომწონს ძალიან ეს პოპ მუსიკა, ძალიან პოპულარული მუსიკა არ მომწონს, თორე პოპ მუსიკასთან რა თქმა უნდა არაფერი არ მაქვს საწინააღმდეგო და სულ რაღაც სხვანაირ რაღაცებს უსმენდი, მაგალითად ბიორკს უსმენდი, მაგალითად ძალიან მიყვარს როგორ მღერის ჯენის ჯოპლინი და ასე შემდეგ და რაღაცნაირი ნაზავი გამომივიდა რა მეც დიდი ხნის განმავლობაში მართლა ვფიქრობდი რომ ეს ჟანრი ჯობს ჩემთვის თუ ის ჟანრი და ბევრგან ვიმუშავე ყველანაირი სიმღერა მართლა მოვირგე და დავწერე და არ ვიცი ყველაფერი ვქენი, მაგრამ საბოლოოდ მივედი რაღაც ძალიან განსხვავებულთან და თანამედროვეა თან ძალიან უკვე რაღაც ის არის არტი და მუსიკა უკვე ერთად არის შერწყმული და ფიქრობ რომ ესეთია რა ერთ-ერთი ძალიან გამორჩეული, მაგრამ ჯერჯერობით ძალიან ახალი ჟანრია და ამიტომ ესეთი მასამსმენელი არ ყავს ასე ვთქვათ, მაგრამ ვინც ყავს underground-ი ძალიან მნიშვნელოვანია. მასამსმენელი. ია შენ საინტერესო სიმღერებს წერ, ხო, მუსიკოსია. საკუთარ სიმღერებს წერ, მუსიკასაც წერ, ტექსტსაც და სხვებს თუ უწერ, ეს არის საინტერესო, გარდა იმისა, რომ შენ საკუთარ ერთი და იგივე ავტორი შენ. კითხვა მომზადებული. ეს გინდოდა შენ. აღნიშნა რომ მე და ჩემი მეუღლე გიორგი ერთად მუშაობთ, ან ძირთად მუსიკას ისაკეთებს, დანარჩენ ყველაფერს მე და არ ვიცი, უფრო ისე ვართ რა ჩვენთვის ვაკეთებთ უფრო ვიდრე სხვებს. ალბათ სხვამ რომ მითხრას ძალიან დამენანება ჩემი სიმღერის მიცემა, იმიტომ რომ თელ გულს ვდებ ხოლმე და შესაძლოა ეს მოღვაწეობის ამ ეტაპზე, შემდეგ შეიძლება არ ალბათ ძალიან ბევრი რომ დამიგროვდება აი რაღაც უთვალავი რაოდენობის, ალბათ მე ჩუქებას დავიწყებ უკვე არ ვიცი. ნინა, რომ გადახედო ქართულ მუსიკალურ სამყაროს დღეს 2015 წლის დასაწყისში. ხომ არ გამოარჩევ რომელიმე ახალგაზრდა ან თუნდაც უფრო ასაკოვან შემსრულებელს, რომელიც ჩვენთვის ძალიან მისაღებიან, ხომ არ იცი რამდენიმე სახელი და გვარი, რამდენიმე სახე, რომელზეც თვლი რომ ქართულმა საზოგადოებამ ამა თუ იმ პროდიუსერმა მუსიკალური სამყაროში არსებულმა მენეჯერებმა უნდა დააფასონ, მიაქციონ ყურადღება და თქვათ საზოგადოებას აჩვენონ. ძალიან ბევრია ეგეთი, მაგრამ ფიქრობ რომ ვიღაცებს თქვათ არ გაუმართლათ ისე მაგალითად როგორც მე გამმართლა, მე მქონდა საშუალება რომ დიდი ხნის განმავლობაში მე მუშავა ჩემ თავზე და უკვე ვიცოდი რომ აი ეს კონკრეტულად უნდა გავაკეთო და ეს არ გავაკეთო. აი მაგ მხრივ ძალიან მომწონს და ძალიან მომფასებ ჩემ მეგობარ ნუცა ბუზალაძეს, რომელთან ერთადაც ვსწავლობდი და ფიქრობ რომ ძალიან კარგი მომღერალია, ძალიან კარგი არტისტია და ძალიან მაგარი პერფორმერი და ძალიან გამიხარდება თუ თავისივე სიმღერებს შეასრულებს და ვიცი რომ თვითონ დაიწყო წერა და იმედებს არ გაგვიცრუებს. არის ესეთი ახალი დამწყები მომღერალი ძალიან პატარა ასაკით ნიკა მელაძე, რომელიც ჩემთვის ძალიან საინტერესოა და სიამოვნებით ახლო მომავალში შეიძლება რაღაცა ერთობლივიც შევქნათ. პირველად გაიგეს ალბათ თუ უყურებს, მაგრამ ძალიან საინტერესო მომღერალი. მიყვარს ჩემი მეგობარი მარიკო ლეჟავა, რომელიც არის არაჩვეულებრივი ვოკალისტი და ძალიან ისეთი რა განსხვავებული მომღერალი არა მხოლოდ საქართველოს ბაზარზე, არამედ ზოგადად. არიან ადამიანები უბრალოდ ისეთია რა, იმის გამო რომ ფინანსური მხარე არ გვიწყობს ხელს და ასე შემდეგ კონცერტი არ არის, ეს არ არის, მაინც არ წერენ თავიანთ სიმღერებს და ფიქრობენ რომ რაღაც ქავერების შესრულებაში უნდა ამოხდეთ ეს სული და იმედია შეიძლება ეს ყველაფერი. ეს სული. სული. ჩვენ კიდევ ერთი მუსიკალური ნომერი. ხო, სანამ ნახავთ სამწუხაროდ დროში ვიწვევით, ერთი კითხვის დრო გვაქვს, მაინც ევროვიზიით რო დავამთავროთ, მაინც ამ თემის გარშემო მოვტრიალებთ და ევროვიზია არის დიდი ტრამპლინი საერთაშორისო არენაზე, რა თქმა უნდა და შენი გეგმები გვაინტერესებს, ანუ რას გააკეთებ ევროვიზიის შემდეგ, შეიძლება დარჩი ზოგადად წესების შესახებაც მინდა კითხო, კონკურსი თავის თავში რა თქმა უნდა მაინც ითვალისწინებს ამ წესებს. ხომ არ დაგატყობს შესრულების დროს რამე გარკვეულ ნიშას, ასე ვთქვათ, წესების დაცვა. რთულია თვითყოფადი მუსიკოსისთვის კონკურსში მონაწილეობა და ხშირად ამის გამო უარსაც ამბობენ ხოლმე. კი, ძალიან რთულია და მეც არასდროს საქართველოს ვარსკვლავის მე სულ ყველა პროექტიდან მქონდა შემოთავაზება და აბსოლუტურად ყველაზე უარი ვთქვი, იმიტომ რომ არ მიყვარს ეს იყო ერთადერთი შემთხვევა, როცა მივიღე მონაწილეობა, კარგად დასრულდა და მორჩა, მე აღარ ვაპირებდი არანაირ ამ ხრივ გაგრძელებას. ევროვიზია არ ვფიქრ, მე ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით არ გამიგე რომ რამენაირად ზღუდავდეს მომღერალს. ყოველ შემთხვევაში საქართველოს წარმომადგენელს ვერანაირად ვერ შეზღუდავს, იმიტომ რომ პირველად გესმის შენი ხმა სცენაზე, სხვა რო ყველაფერს თავი დავანებოთ, აქამდე არასდროს არ გამიგია ჩემი ხმა, ყოველთვის რაღაც პრობლემაა ხოლმე ამასთან დაკავშირებით, უმაღლეს ხარისხთან გაქვს შეხება და არა ვთქვათ ისეთან, როგორც აქ არის. შესაბამისად შეზღუდვა კი არა, პირიქით რაღაცა ისე ფრთების გაშლასავით არის აქაური მომღერლებისთვის. მე ვიგულისხმობ უბრალოდ ის, რომ კონკურსი თავისთავად ითვალისწინებს რაღაც წესებს და ეს. კი,
მაგრამ ისეთი წესი ჯერ არ გადამიხედავს სიმართლე რო კითხვა კონტრაქტისთვის, მაგრამ არ ამგონია რაღაც განსაკუთრებული იყოს. უბრალოდ რაღაც სპეციფიური რაღაცეებია ჩვენთვის, მაგალითად ის რომ მალე უნდა მიხვიდე, მალე უნდა წამოხვიდე, ბევრი არ უნდა ისაუბრო ისეთთან, ვისთანაც არ უნდა ისაუბრო და ყველაფერი მოწესრიგებული, ანუ რაღაც ქართველებისთვის შეიძლება იყოს აჯაფსანდალი, თორე იქ ჩვეულებრივი ამბავია და რაც შეეხება გაგრძელებას ევროვიზიის შემდეგ, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში დიდი სურვილი მაქვს, რომ იმ გამოხმაურებას, რაც მოყვა ჩემს სიმღერას, რაღაცა შედეგიც ექნება. შეიძლება რაღაც პატარ-პატარა კონცერტებით დაიწყოს ჩემთვის ახალი ეტაპი, მაგრამ არ ვიცი, ალბათ პირველი რაც მოხდება საქართველოში დავბრუნდები და დაველოდები შემოთავაზებას. და გამოიყენებ იმ დადებით შესაძლებლობებს, რომელიც ასეთი დონის მუსიკალურ კონკურსთან ახლავს. ჩვენ უნდა დავემშვიდობოთ მაყურებელს. და პატარა კლიპი დაუწყო. კი, ამოიწურა ჩვენი საეთერო დრო, ასეთი საინტერესო სტუმარი გვყავდა. გემშვიდობებით ხვალამდე, ხვალ 8 ნახევარზე GDS დილა ისევ გააგრძელებს თქვენთვის მუშაობას და მოусმინოთ ნინა სუბლოტის კიდევ ერთ მუსიკალურ ნამუშევარს და გემშვიდობებით ნახვამდის. ხვალამდე.